საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კრასნოდარის მხარეში მომხდარი ტრაგედიის გამომწუხარებას გამოთქვამს და მზადყოფნას გამოთქვამს. ქართული სამაშველო ჯგუფი გააგზავნოს შესაბამისი განცხადება რამდენიმე პრეზიდენტის პრესპიკერმა მარანა მანჯგალაძემ გააკეთა. ქართული მხარე ასევე მზადაა კრასნოდარში ჰუმანიტარული დახმარება გააგზავნოს. პრეზიდენტის პრესპიკერის ინფორმაციით საქართველოს შინაგან საქმეთა და სამინისტროსა და საგარეო უწყებას შესაბამისი ინსტრუქციები უკვე მიღებული აქვს. Президент Исахелит Миусан Зимро, Тахупута Джахис Терепса Дахлоблепс, Тасев Агниш Нером, Сакартвелос Президент Истава Лебит, Картули Самашолич Купебюга Сумзат, Опнашиари, Анимисат Истром, Кайнгзарон Хайри Танзгуит, Тамирон Монетелеба, Самашоло Самашоев, Шермалис Мимдинари Обсуке, Стикиури Убедуре Визонепши, Тасев Картули Мхарим Затари, Симисат Истром, Кайнгзарон Хумайнтарули Дахмареба.